ეზია ცალკე განხილვის საგანია და ძირითადად საქართველოს თამარი დავით აღმაშენებელი ჩვენი დიდი ისტორიული პიროვნებებს ეკუთვნის მიუძღვნა ლექსები უფროსორად დიდი სიყვარულით. ასევე ცალკე არის ცალკე თემა მისი პროზა, ცალკე თემა მისი გამოკვლევები. ის ხელმძღვანელობდა ლიტერატურის ინსტიტუტს წლების განმავლობაში და უამრავი გამოკვლევა ეკუთვნის ჩვენ დიდ მწერლებზე. შექმნა ისტორია, შექმნა ხელ ფიროსმანზე რამდენი ღვაწლია. ფიროსმანზე ეძებდა კიდეც მისაფლავს, დიდხანს ეძებდა. ასევე დღესაც აღნიშნოთ, რომ ლიტერატურის მუზეუმი, რომელიც არის გიორგი ლეონიძის დაარსებული პარტია უნდა და ხელმძღვანელობდა. ძალიან დიდი მოდი, ბატონო ედვარდ, სატელეფონო ხაზზე მაყურებელ ყავს, მოდი დავუთმოთ ესე. გამარჯობა, გისმენთ. მოგესალმებით, თქვენ შეგიძლიათ შემოგვერდეთ, თქვენი მოსაზრება დააფიქსიროთ, თუმცა შეკითხვა დაგვისურვებთ. ალო, შუა დღეშიდობის. მოგესალმებით, ბატონო თემურჩალაბაშვილი, ედუარდ უგულავა. გოგლა ლეონიძის დაბადების დღე არის, ხო, ხვალე, როგორც გავიგე და როგორ შეიძლება ამ მოხვედრა ამ ღონისძიებაზე, შეიძლება ვისაც სურვილი აქვს, როგორ შეიძლება რომ მოხდეს აი ამ ღონისძიებაზე, ბატონ თემურ? პატარძეულში. პატარძეულში. დიდი მადლობა შეკითხვისთვის, აქტიურობისთვის და იმისათვის, რომ ხართ ჩვენს გვერდით. როგორ შეულათ ადამიანებს, ვისაც ზოგადად სურვილი აქვს, რომ მოხდეს იგივე ხვალინდელი უბილეზე პატარძეულში, აი თუ შეიძლება დავაკვალიონ და მე ბატონ თემურ, ბატონო ედუარდ. ნუ არ არის, ესე იგი ჩვენ და სამწუხაროდ აღვნიშნეთ, რომ ეს დღე უნდა სხვანაირად იყოს აღნიშნული, მაგრამ თანაც 115 წლის თავია. მაგრამ არ არის ტრანსპორტი, არ არის საშუალება. თავად მივდივართ ჩვენ თვითონ. მეგობრის მანქანით ვაპირებთ სასულას. ესე იგი ყველა თავისით. აი ესე თავისით. თავისი გზით. რაც ალბათ ძალიან სწორი კითხვა დაგვისვა მაყურებელმა, მსმენელმა, რომ აუცილებლად უნდა იყოს ამ დროს გამოყოფილი, მაგრამ ხომ გეუბნებით, არც არია ჩვენს ქვეყანას პოეზიისთვის. ეს გოგლას კი არა, საერთოდ მთელ ჩვენს წესს, ცხოვრების წესს ეკუთვნის ეთქობა ეს. რას ვიზავთ? ასეთ ყოფილა ბედი ქართული, საქართველოსიდან. ამიტომ ჩვენმა ძვირფასმა მსმენელმა და მაყურებელმა მინდა იცოდეს, რომ აი ჩვენც ასე ვაპირებთ დასვლას და თუ შემოგვიერთდება და გაგვეცნობა ერთად წავიდეთ. ეთილი თუ არა და იმედი გამოვთქვათ, რომ ოღონდ ის დროს, როდესაც დარაზმულები ქართველები წავალ ერთად, არ აქვს მნიშვნელობა იქნება სახელმწიფო დააწესებს ამას, თუ თქვათ როგორ იქნება? გოგლა სახელმწიფო რა თუნდა, თვითონაა სახელმწიფო და ქვეყანა. ამიტომ ჩვენ უნდა წავიდეთ ეს. ხო, ისე პრინციპში ხალხს მოდი ქონდეს იმის საშუალება და შესაძლებლობა, რომ ყველა თავისი ნები და სურვილით ახერხებდეს, ჩავიდეს და იქ ლექსი იქნება, სიტყვა იქნება, თუ ჩიქა იქნება ლამაზად. თვითონ ჩიქითაც ადღენიძელო გიორგი ლეონიძე. კი ბატონო, ბატონო ედუარდ, თქვენ შეგაცხადეთ, თქვენ საუბრობთ, რომ პრაქტიკულად მისი დამსახურება ძალიან დიდია საზოგადო მოღვაწეობაში. ძალიან დიდია მისი დამსახურება, რა თქმა უნდა და ის ახლა ახალგაზრდობიდანვე რედაქტორობდა სხვადასხვა გაზეთებს, ჟურნალებს. ერთი პერიოდი თვითფეყანწელებთან ერთად იყო, მეგობრობდა და იქ ყოველკვირეული გაზეთი ჰქონდათ, იმასაც რედაქტორობდა გიორგი ლეონიძე და ცდილობდნენ, რომ შემოეტანათ ევროპული კულტურა ქართულ ნიადაგზე, რა თქმა უნდა. მოახერხეს ახლა კარკულოციაც ეს ქვეყანწელებმაც, გალაქტიონმაც, რა თქმა უნდა, მაგრამ და მიუძღვნა რამდენიმე ლექსი იმ პერიოდში. თუმცა იმდენად დიდი იყო გავლენა ამ ჩვენი დიდი კლასიკოსების, რომ და აღნიშნავდა კიდევაც ამას, მაინც სრულიად ქართულ ნიადაგზე დაუბრუნდა. ძალიან ღრმა ქართულია მისი ლექსები და მუდმივად შესწავლის საგანი იქნება მისი პოეზია. დიდი პოეტის საერთოდ ძალიან ნაკლებმა იცის, ალბათ უფროსმა თაობამ იცის მისი შემოქმედება ახლა ახალგაზრდებში ნაკლებად. ყივჩაღის პაემანი გასაგებია და ერთადაც ავიკითხეთ. კი ბატონო, უყვართ, მაგრამ ეგ არის ესეთი ოლე, ეს არის შედევრი ლექსი, რომელიც ოსტატობის წერვალია პირდაპირ. ხო, შეგიძლიათ წაიკითხოთ. ძალიან დიდი ლექსია. სხვა ლექსი შემიძლია წაიკითხოთ. აიკითხოთ გოგლას. გოგლას ლექსი. იმიტომ რომ გოგლას აღამოა და ჯობია რომ აი წეროს თოვლი. კი ბატონო. ზემ შიალბო
შეყინული ბზარები, დნება წეროს თოვლი, რეკენ ხინვის ისფერი ზარები, უკანასკნელ თოვლით, უკანასკნელ სიკვდილამდე შენთან ვარ, უკანასკნელ სულის ამოხდომამდე სიჭაბუკეო, ხელში გამიქანდები, როგორც ზღვაში გაქროლილი ხომალდი, მომეჭიქა სად ღეგრძელო ახალი, მომეგული მერე გამარქვითქირე, თუ მოგესმათ ხერხემალის ჭახანი, წეროს თოვლში წერუებო მიტირეთ, თოვლს გაჰყვება ჩემი ახალგაზრდობა, ის მეორედ აღარ გალამაზდება, ლექსი ჩაქრა ქალის სიყვარულიცა, წეულებმა არიციან დანდობა. შენერი იყო. Албат рагаса сторот исети хмит да ифи цаигитхет темрит мртла როგორც ბატონი გოგრა ხებ ჩვენ გვაქვს საშუალება დღეს დღემდე შემონახულია ის უნიკალური მასალა როდესაც თავად კითხულობს ბატონი გოგრა მის დაწერილ ალექსანდრეს ბუბუნებს ბუბუნებს არა საოცარია კაცო ვიცი დამდნარი თოვლის კრიალი ერთი ლექსი ესე თავდება ბესიკის ხმაზე უფრო კბილია ქვაც ყველა არის ნაპერს კლიანი გული რომ იყოს გასაკვირია ეხლა გოგლა ლეონიძეს მართლაც შეიძლება ახლა ზეპირ მწოდნეები გოგლას თანამედროვე პოეტის ბავშვები აღარ არიან მაგრამ უკვდავია მის პოეზია გოგლას სხვანაირი მიტრიალება უნდა სხვანაირად უნდა კიდე ახლებურად ჩახედვა ახლა რასაკვირველია ძალიან ბევრი იმასაც კი ამობს ხოლმე ბავშვობა და ყრმობა როგორ დაწერა გოგლამ რაშუაში ერთ ერთი მასში სტალინი არ იყო და სოსელო იყო როცა გოგლა მუძუნა ეს არ იყო ეს მაგრამ ისეთი ოსტატობით შექმენი პოეზია რომ ალბათ თვითონ აი ვისაც უძღונה მასაც მოეწონებოდა შემდგომშიც კი არა მარტო სოსელოს აი გარი ხელოვნების ესე ძლობა რა საოცარი ლექსი აქვს ვეფხის ტყავსანზე ხელში აგიღებ გაკოცებ ჩაკოცნი ისე ჩაკწერი ციგნი კი არა ჟოლახარ ჩამოკაფული ჩანჩქერის ჩამოკაფული ჩანჩქერის ესე იგი ხილვადობაში გოგლა იმხელა პოეტია რომ ტოლი არა არა მართლა წარმოსახო არის ხილვა არის წარმოსახე ესეთ ხილვა ახლა გალაქტიორის დიდი პოეზია ჩვენ აქ შესაძარებლად არ ვარ და ასე როგორ გეკადრება როგორ შეიძლება ორი ბუმბერაზე ერთმანეთს შევადაროთ მაგრამ აი სიმსუხე სიმსუხე სხვა არის პროგრესი უფრო მიწასთან შეახლოვე ის ცაცარი და ხმელეთი და ყველაფერს მო ამიტომ აი ორი დიდი პოეტის სიგიჟია ზეგანს ვახსენ და მართლაც რაღაც არანორმალური შედარებაა რა როგორც საძროხე ქვაფსო ხივარი ქართლის ხეობებს ამდენი ასეთი სახე ამდენი ასეთი გენიალობა აი თვითონაც ამბობს გოგლა რომ სიცოცხლეს ვერ ვიძავეს ხები თუ სამშობლოსგან დავიწირები გულის ნათელი მე მიმოვი ახალ ცხოვრების მე ვარ ნახველი სამშობლო ჩემი გულის ფეთქვა სამშობლო ჩემი ლექსის სახელი ეს არისო ამას ჩემ ბავშვობაში კახეთში მღეროდნენ ფანდურზე უკ გლეხები უყარდათ სახალხო გახდა აი სახალხო პოეზია რა არის ახლა ადვილია ეს სახალხო პოეტი, სახალხო მწერალი, ესეთი მინიჭებები. თვითონ მოიპოვა გოგლა, იმიტომ რომ ხალხმა ზეპირად იცოდა მისი პოეზია სიცოცხლეში. მაგრამ იცის ხოლმე მიჩუმება ჟამმა წერლის. ისევ წაბოა გოგლა. იფეთქებს ახლა. ახლიდან დაიბადება გიორგი ლეონიძე, იმიტომ რომ საოცრად დიდი პოეტია. კი, რა თქმა უნდა, ეგრე იქნება. გამინტერესებს აი თქვენ მე მაგალითად ასე მაქვს წაკითხული და ასე ვიცი რომ ის უკვე 12 11 12 წელს იყო როდესაც უკვე წერდა ლექსებს ასე წერდა ლექსებს და თუმცა თავად მან როგორც მან განაცხადა მისი პირველი სერიოზული ნაშრომი სადაც 16 წელს იყო როდესაც გამოაქვეყნა პირველი გამოაქვეყნა 1911 წელს იყო კი 12 წლის და 13 წელს მეუძღნა ვაჟაფშაველას და საპასუხო პასუხიც მიიღო დაიბეჭდა აქედან დაიწყო ცირითათად მაინც ვეფხია უწოდა რა გონი ვაჟა ვეფხია ხო და საინტერესო იყო თვითონ ახლა სახალხო პოეზე ძანა თემურიმ და ჰქონდა ლექსები ისეთ გიორგი ლეონიძეს რომელიც იმ პერიოდში ხალხს ეგონა ხალხური შეიძლება ახლა გონია ამ სტილის იმიტომ იყო ნამდვილად სახალხო პოეტი და აი თუნდაც სამამულო ომი როცა და მეორე მსოფლიო ომი როცა იყო და საქართველოს უჭირა როგორი ლექსები უწყო. ხემილის ბიჭი ვიყავი ეს უფრო დევრი. ანუ ყველა ეპოქას თავისი ია დამკარგავს სამშობლოს სულ ახსობები ლევანი სანამდე საქართველოსი იწურებოდეს მტევანი მე რა ისრო აქ რა ქვია ხეო გადიდი გადიდი შვილი ეყრებოდა და სულ ეს აი ნუ მარტო ეგრო ეთქვა გიორგი ლეონიძეს ხეო გადიდი გადიდი შვილი ეყრებოდა და ეგა გიხურე ლეჩაკი მაგრამ დაგხურე შუქური სამშობლოსათვის დამთხიე
სიცვარის ციჭაბუკური. აი სიცვარის ციჭაბუკური, აი მარტო გამაგებინეთ რა. რა სიტყვა? როგორ შეიძლება ეს ყველაფერი მართლა მოგივიდეს? შეიძლება რომ ეს მხოლოდ გოგლა ლეონიძეს ეთქვა. ახლა გულდა საწყვეტია, იცი რომ მისი მუზეუმი საშუალება არ არის რომ უფრო თაგაშალო გოგლაში, აი არაჩვეულებრივი დირექტორი იყოს. რომელიც გოგლას ენათესავება მისი ძმისშვილის მხრიდან ძალიან გოგლას ზათეთმება დარეჯანი, კალბატონი დარეჯანი, ლეონიძე და აი როგორი განცდითემსახურება გოგლას და ხელი შეწყობა ადრიანს. როგორც ყველას დასაკვირველია, მაგრამ გოგლასთვის უნდა გამოიძებნოს, გოგლასთვის უნდა როგორ კაცო ჩვენ დავარქვათ ის ცხოვრება და ის პარტიული სამყარო. გოგლასთვის იცნიდა ხალხი. დღეს თითქოს ისეა, რომ აი ეს ლები გოგლასთვის არავინ არ იცნის. აი გულზე ნედება, გული მტკივა, რომ გიორგი ლეონიძეს სხვანაირი სიყვარული განა ბევრია ასეთი პოეტის სამშობლოში. თითქოს ჩამოსათვლელი. არც ტიციანს, არც პაულოს არ ეღირსათ ხომ სამშობლოში იმდენ ხანს ყოფნა. გიორგი რაღაც გარკვეულ წილად, არც გიორგი ლეონიძე 62 წლის ყოფილა, რატომ გაცნობ წარმოიდგენ გონია რომ 67 წლის ხომ ახსოვს მე მამიდაჩემთან ვიყავი რომ შემოვარდა მამიდაჩემი, არ ვიცი მე 6 კლასელი ვიყავი. გოგლა გარდაცვლილაო. მამიდაჩემი აგრაფინა ტიროდა კაცო. ახსოვს შემოიტანა და ბავშვი მე არც ვიცოდი რაღაც იქ მამიდასთან ვიყავი ის დღეები და გადაშალა ვაშინ კომუნისტი გაზეთი იყო და მთელი გვერდი ჰქონდა გიორგი ლეონიძის ორი გვერდი და თუმინი გოგლა ლეონიძე გარდა ეს იყო რაღაცა მწუხარების საოცარი აბა ეხლა ასე რომ გლეხის ქალი აღიქოს სიკვდილს პოეტისას უკვდავი აბა სხვა უკვდავება ეს არის ტრაგედია სხვა უკვდავება რა არის რა თქმა უნდა დღემდე რომ კიდევ ამბობ დღემდე რომ მე დარწმუნებული ვარ თქვენ ახსენეთ სწორად რომ მოვადრო რომ ისე ვიჩქეფებს მისი პოეზია მისი ნიჭი და მისი ის გენიალური შემოქმედება თუმცა დღეს მეტნაკლებად თქვენ თქვით რომ მიძინებულია მაგრამ მე ძალიან ბევრს უფრაზე ვარ მაგალითად შესრულებული როდესაც ესე ახალგაზრდები ჩემზე კიდე შემდეგი თაობის წარმომადგენლები ესეთი დიდი სულისკვეთები დიდი სიყვარული და თვალებანთებული მე შვილო რაში ეს ლექსებს მაპატიე გაწყვეტინებ მე მოღვაწე ედუარდმა კარგად ზანა მოვაწე რამდენი გზაზე დაყენებული, რამდენი ასპირანტი გასარდა, რამდენი ფილოლოგი. აი უამრავი ლიტერატურის ინსტიტუტში ძალიან ხშირად ვახუშტი კოტეტიშვილი მეტყოდა ხოლმე. უამრავი ვინმე დააყენა გზაზე. ეს იყო მისი მოვალეობა, მისი კაცური ცხოვრების წესები. აი შეეძლო რომ მე თურმე რა ქონდა, იცი რომ აუცილებლად გარდაცვლილი მეგობრების ოჯახში აღდგომა დღეს გაუგზავნიდა ბატკნებს, ჩამოიუნდა და მეუბნებდა რომ ესე იგი აი საოცარი მეგობრობა, საოცარი სიყვარული და ძალიან რთულად იცხოვრა მას რა დღეს ჩაუგდეს ძმა. ყველაფერი და გოგლა ლეონიძის ცხოვრება არ იყო შვილი ცხოვრება. ზეიმით და იმით ავსი. და მის პოეზიას მიუხედავად რომ შემართებული პოეზია აქვს, როგორი ნაღველი დაკრავს. აი როგორი სინანული და როგორი ცხოვრებისეული ტკივილები. აი ეს არის გიორგი ლეონიძე. მოდით ორი ოდე სიტყვით თუ შეიძლება დღევანდელ ვითარებაზე ვისაუბროთ თქვენ ზანდებით წერალთა კავშირის თანადავიზნომარე გარკვეულწილად გააქვთ ესე ვთქვათ თქვენ შეხედულებები ის ვითარება რამდგომარეობაში დღეს ქართული ეს ოჯახი რასაც დიდი წერალთა ოჯახი ქვია ჩემო კარგო ჩემთვის არაფერს არ ნიშნავს წერალთა კავშირის თანადავიზნომარეობა ეს მოხდა ისე რომ ყრილობა იყო და ამირჩიეს და მე რატომ რა არის კავშირში ცუდი თუკი იქ სიყვარული ენთება და სიკეთე იქნება როგორ შეიძლება მე რომელიმე მწერალი გამიჯნოს კაცმა ჩემია ის მხარეც და ეს მხარე რა თქმა უნდა აკადემიაში სხვა ხალხია ჩვენი ხალხია და უსაფარო ჩემი საძმოა და ჩემი მე გული მომწდება და გული დამწდება რომ ვინმე მის მითხრას რომ შენ იქ ითხარ და მე აქ მე იმ წუთში სულ არ მაინტერესებს მე გამბედი მე უბრალოდ რატო უნდა მეთქვა ხალხისთვის და ორას წერილისთვის ის რომ აი მე ვითომ ვილმესგან გავსხავდები და მაგრამ აი ვეპოტინებით რომ იქნებ რამე გავაკეთოთ. იქნებ რაღაც შევქმნათ. თან ახალგაზრდობის განხრა ეს კვანკუთხი თავარ მე ახალგაზრდა პოეტები. დიახთან აი მე ვიციო თქვენ ძალიან აქტიურად ხართ მათთან. მინდა იცი ასე ვარ. აი ასე ვარ. მინდა რომ ეს ახალგაზრდობის შემოვიკრიბო. როგორ შეიძლება რა
შენას ოდეს მე ედუარდ შევეცილები თავის ფიქრებში ამის შემეცილება მე ყველა პოეტს ყველა შემოქმედს თავის სათქმელი აქვს შემოშვილებს ამიტომ ერთმანეთის გვიხაროდეს კარგი და წინდეს სულ რა თქმა უნდა ეს არის პოეზია ხო ლექსის წერა არ არის თუ პოეტურად ცხოვრობ და თუ პოეტები ქვია ცოტა აღმაღლდეთ ვიდრე ვართ და ყველაფერი იქით გადავდოთ და სიყვარულს მივხვდეთ მე მართლაც ვიცი და მსმენი არაერთხელ რომ ბატონი თემური საკმაოდ ესე აქტიურად მეგობრობს ძალიან ცდილობს რომ იგივე ეს ახალგაზრდები რომლებიც დღეს მოდიან იგი წერელთა კავშირის წევრები არიან თუ არ არიან თუ ყოველ შემთხვევაში ცდილობენ რომ იქ ორი სტრიქონი გარითმონ ძალიან უწყობს მათ ვიცი ხელს და ძალიან გვერდში უდგას თქვენ როგორ თვლით დღეს რამდენად ნიჭიერი ახალგაზრდობა მოდის და რამდენად და ველოდოთ რომ ხვალდაზე ისე ვიფეთქებს ქართული გენია და ისე გვეყოლება ახალი გოგალეონიზე იქნება თუ იგი გალაქტიონი იქნება თუ ეს დიდი ბუმბერაზე ყველა თავისი ადგილი ექნება შეიძლება გალაქტიონი და გოგლა ვეღარ დაიბადოს და ვერც ციენ და ვერც ლადო ასათიანი მაგრამ რა დაშევა მას თავის სახელი და გვარი კონდეს რა თქმა უნდა შექმნას რაიმე თავისი ძალიან დიდი ბოდიში ბატონო დოთ როგორც მოწმობინებ სატელეფონო ზარე ჩვენს ეთერში მოდი მოუსმენ ტელემაყურებელს გამარჯობა გისმენთ ალო აცხენეთ გონი და დროულად არ შემოვიყვანეთ ეთერში და გაგაგვეთიშა ასე რომ გავაგზავნოთ ბატონ ედვარდ ჩვენი აზრი ძალიან ნიჭიერი თაობა მოდის ეხ და აუცილებელია რომ ეს თაობა კარგად იცნობდეს მის კულტურას პირველ რიგში ეს არის აუცილებელი რა თქმა უნდა უფროსი თაობის ბრალი იქნება თუ ეს ახალგაზრდობა ქართულ კულტურას ჩამოშორდება იმიტომ რომ უკეთესები უნდა იყვნენ ჩვენზე ქვე ხედავთ ამ პოტენციალს და ნიჩს. ნიჩს რა თქმა უნდა ვხედავ. ძალიან კარგი, აი ეს არის თავი. თავარია მივაწოდოთ. აგარი ბავშვები მოდი. ეს ახალგაზრდობის ბრალი კი არ არის. ეს იქნება გარემოების ბრალი, სახელმწიფოს ბრალიც და ჩვენი თითოეული ფანტაზია. ჩვენი თავის ბრალი კავშირდება პირდაპირ და მოდით. უღარ ვალოდინებით ხას. გამარჯობა გისმენთ. ალო, ალო. გისმენთ, გისმენთ. ბატონო თემურს მინდა ვიმას. ბატონო თემურს, მე მოგვართავენ. დენაცვალეს კუთხარი. ისმენთ. ბატონო თემურისთან. ალო. დიახ, გისმენთ, ასე შეკითხო. აი, კარგი. გამარჯობა, მოგესალმებით, ბატონებო. ბატონო თემური. დიახ. მოგესალმებით, ბატონო თემური. მე მოგჯობი და ვიღა ბატონო თემური. მოგჯობი და ვიღა ბატონო თემურის მოგესალმებით. მოგჯობიდან. დიდი სიყვარული ჩემგან, დიდი სიყვარული. დიდი სიყვარული მოგესალმებით. მე ბატონო თემური ვარფიაში რომ შევხვდით, დახსოვთ ვარფიაში. ვარფიაში შევხვდითო. ო, გენაცვალე, გენაცვალე, გენაცვალე. დიდი მადლობა და უნდა გვინახულო შენი პოეზია. მაღალი, მაღალი. გენაცვალე. თქვენც ასევე, თქვენი ოჯახებით, ყველა მორჯობებს დიდი მოკითხვა უშანგიდან მოყოლებულს. ბატონო თემური. დიახ ბატონო. აი ახლა ძალიან მეტრილა გიორგი ლეონტი დავატებით ძევე. აა დიდი მადლობა. და ლეონტი დავატებით ძევე ვერ მივდივართო ქართველებიო და აბა რა იყო სიგათა ინგლისელი და გერმანელი დავატებით ძევე ხო იქნება წელი საქართველოს საუბრობა და ყველა გაიქცევა. აბა როგორ ეგ არის? ქართველიერი ქრესა საუბარზე და ხო თან გადავყოთ. გენაცვალე, გენაცვალე, ჩვენ წავალთ მაინც, წავალთ. აი ქართველი მეტი არაფერი. ეგ არის. ეგ არის. აუ. ძალიან კარგია რომ დღემდე მაინც ასე თუ ისე თქვენს ამეთანხმეთ ამაში რომ მაინც ეს ქართული სული, ქართული ის კულტურა, ასეც ქვია ქართული პოეზია მაინც შემონარჩუნებულია და მიუხედავად იმისა რომ მინელდა და ისეთი აქტუალური არ არის როგორც ჩვენ გვინდა, რა თქმა უნდა თითოეულ ჩვენთან გას, თუმცა მე მჯერა რომ ხვალდაზეგ ეს ნიჭი, ეს გენია და ეს დიდი ფესვები რომელიც რომელზეც დგას ეს დიდი კულტურა ისე იფეთქებს და გამოისხამს თავის ნაყოფს. ვინც უნდა გაიგოს იმას ვერ გაუგია რომ უპოეზიო საქართველოს ვერ იქნება. თქვენ წარმოგიდგენიათ ლადო ასათიანის ულად ლადოს გარეშე შეიძლება ქართული სულიერება? როცა დაგჭირდება ხომ მარტო ტრიბუნი და ლექსებს რომ ამ ლადო ასათიანისას დაუკარით რომ ძველ ხანძარს ელ და ვეცეს და ეგ არის ლადოს დაფასება და გიორგი ლეონიძეს და საერთოდ ქართული მწერლობის და საერთოდ ქართული სულიერების
ჩვენ ეგ გვინდა რომ რაღაცით ხარი დაგვიჭირონ თორე ლექსებს ვერც ერთი მთავრობა ვერ დაგვაწერინებს ჩვენ რომ დავწეროთ ლექსები კეთილი კიდევ ერთ ტელემაყურებელს გვიკავშირდება მოდით მასაც მოუსმინო და დაუთმოთ ჩვენი ეთერი მოგესალმებით და გისმენთ გამარჯობა გისმენთ ვი გაეთიშა ალბათ Тоа оди ентузијазмот чија могуерта, да? Ракле, салват вертори, ударув да го лабара. Кетили, ме, ама ки варо, патун тебур зален, диди хане, а уште сум да озда, ти си кристина, дали сачу карит смак, мисган. Автографи, ти се, мухсе да се ли, згапреви. Гај хари. Окей, зален мохару леот ге се се, ше ухти тест мое, да, ти на саа хазу да ми тумете се. Миулочот, чуенс. И батоно. Макуребелс, сменелс, миулочот, Георги Леонидис, штаму маулепс, შვილიშვილები ყავს ძალიან შესანიშნავი, კარგი ბრწყინვალე. მის ყველა თანამშრომელს აი მუზეუმისას ვიც უანგაროდ გოგლას დაფუსფუსებს ყოველდღიურად პატარძეულს, თელ პატარძეულს და გოგლას სიყვარული არ მოაკლდება. Ну ვიდარდებთ მაგას. ჩვენ ვიდარდოთ ჩვენს ქვეყანას, ჩვენს ხალხს საშველი დაადგეს თორემ. გოგლასნაირი პოეტები იბრწყინებენ, მაგრამ ქვეყანა გადარჩეს, ქვეყანა იმედია რომ გადარჩება ესეთი დიდი და ბუმბერაზი ადამიანების ქვეყანა აწმუნებული ვარო არ გაქრება და ყოველთვის ამინ ყოველთვის იქნება და მოვადრო რომ უფრო მეტი სიმძლავრით იფეთქებს და მოკლედ ჩვენ შეგვილია და გვაქვს საშუალება ბატონი გოგლა ლეონიძის ამაზი ლექსი თავად ბატონ თავად პოეტისგან მოვისმინოთ და აი ამ ლამაზი და უნიკალური კადრების ვიდეოთი დავასრულოთ ჩვენი დღევანდელი გადაცემა. მინდა დიდი მადლობა გადაგიხადოთ სტუდიაში მოგზაურობისთვის, გისურვებთ ყველაფერი საუკეთესო, ამდენი ახალი წელი მოგილოცოთ. ტელემაყურებელს შევახსენოთ, რომ ჩვენ ამ კვირაში აი ამით ვამთავრებთ. ჩვენს ტელემაყურებელს მინდა დიდი მადლობა გადაუხადოთ ჩვენს გვერდით იყო, ჩვენს შემოქმედებით ჯგუფს რა თქმა უნდა და ჩვენ უკვე ორ შაბათ შემოგიერთებით. მამდე კი მოდით ყველა ერთად ვიხილოთ და დაუთქვეთ იმ უნიკალური ვიდეოთი, რომელიც გვაქვს ხელთ. ბატონი გოგლა ლეონიძე წლების წინ თავის ლექს თავად კითხულობს. მერთო შენი სახელის დიდება. ყურღანებიდან გნოლი გაფრინდა, ყავარდოს ველი გადაიარა, იზრავს დეკი, ბუხრანის ბოლოს ჩასაფრებული სინჯავი არავს. გზანზე არ აგუზეთ, ისევ ყავიან ხოდაბუნები თავთუხებისა, შენი ტუჩების ისევ ტკბილია როგორც ბადაგი დადუღებისას. ხოხობას გნახე, მიწრული იყო როცა ზაფხული რუსთაველისა, ნეტაბც ბადაგი არ დამელია და იმ დღეს ხმალი არ ამელესა. ტრამალ და ტრამალ გამოგედევნე, შემოვამტვერე გზები ტრიალი, ცხეთას მომტვრიე საკეტურები, ბლეწე ტაძრები კელაფ ტრიალი, მაგრამ თვითონაც დაილეწება, დაბადებულა ვინც კი ხივჩაღად. Uzaradiyan, şankmar şamokudi, tavi şu azı kadar çeka, modi, mamkuye heli çirilobaz, ve gırak kedav, siz hırt vitslevi, yogurt sazruhe kaps, hoşki vari, kartlis heubeps, az dit, nislevi, modi, gezahi atas rismere, tam nasros elvam, şenistanisa, vardis purtslobiz, nişan yari, tadro ahali, Ay manisam.